ჯულიანე ოჯახიმა სიღატაკის ყოლამა მონიჭებული 8000-დან. Просто самарცხინოა საქართველოსში რო ხარები ხატაკები ყავდეს 800000 თუ მილიონზე მეტი და თვითონ ჯიპებს ვერ ინაწილებდნენ. სია ჩაიწერა, ყალბატონმა ჩაწერა სახელი გვარი ნომერი ვიცი ჩემი და იმ ნომრის მიხედვით შევა თუ ჩემი ნომერი მოვიდა, მაგრამ არ მგონია რომ დღეს ნარმანიამ 60 კაცი 60 კაცი ნარმანიამ დღეს რომ მიიღო საცხა შეუძლებელი მაჩნია მე. სოციალურად დაუცველი. ხო, თავში საფართან დაკავშირებით მეუღლესთან ერთად ცხოვრობ სარდაფში. რა, აი, ისა 2 საათიდან არისო და მიგებაო შეკეთე ცხალი რიგი. არ ვიცი აქ იმენი ხალხი.